სიცოცხლის სინათლე. სიახლის დასაწყისი. შეგრძნებებით სავსე სამყარო. სადაც შემიძლია აღმოვაჩინო ყველაზე მთავარი. ვიპოვო ჩემი ფერები. ვიპოვო სიმშვიდე და სიმყუდროვე. შემიძლია ფართოდ გავუღო კარი ახალ შესაძლებლობებს. შევქმნა განუმეორებელი სივრცე. სადაც თაობები ცვლიან ერთმანეთს. Да садец, ყოველთვის არის ადგილი ურთიერთობისთვის. ბედნიერებისთვის. სიყვარულისთვის. ეს ჩემი სამყაროა. ეს ჩემი არჩევანია. დიო. 25 წელი ერთად.